საპარლამენტო უმცირესობას მთავარ პროკურორთან კითხვები აქვს. ოპოზიციის წარმომადგენლების ინფორმაციით 2007 წელს არჩილ კბილაშვილი და ბაღდათის მაჟორიტარობის კანდიდატი პაატაკი კნაველიძე შაქრო კალაშოვის ინტერესებს იცავდნენ. უმცირესობას აინტერესებს ჩაერთვება თუ არა ამჟამინდელი პროკურორი კალაშოვის საქართველოში ექსტრადაციის პროცესში. არაბული გამოცემა ალ ბავაბა აქვეყნებს სტატიას ესპანეთში გასამართლებულ ქართულ კრიმინალურ ავტორიტეტ ზაქარია შაქრო კალაშოვზე. სათაურით საქართველომ არ უნდა თქვას უარი კალაშოვის ექსტრადაციაზე. სტატიაში აღნიშნულია სულ უფრო გაურკვეველია მოხდება თუ არა რუსული კრიმინალური სამყაროს ავტორიტეტის კალაშოვის ესპანეთიდან საქართველოში ექსტრადირება, რათა სამშობლოში მისჯილი 18 წლიანი სასჯელი მოიხადოს. ამჟამად კალაშოვი, რომელიც არაბთა გაერთიანებულ საემიროებში დააკავეს და ესპანეთს გადასცეს, სწორედ იქ იხდის სასჯელს. თუმცა ზაფხულში შესაძლოა ის თავისუფლებაზე ვიხილოთ საქართველოსა და რუსეთს შორის ურთიერთობის აღდგენის გამოწერს არაბული გამოცემა ალ ბავაბა. ბატონმა ბიძინამ არის ალბათ და ყველაფერზე ინფორმირებული არ იქნება, მეც მივახმარ აქედან და მივაშველებ ერთ-ერთ შეკითხვას. ეს შეკითხვა ეხება ბატონ არჩილ კბილაშვილს. ჩემი ინფორმაციით 2007 წელს ბატონი არჩილ კბილაშვილი ადვოკატობის პერიოდში და მისი მეგობარი, დღეს უკვე ქართული ოსნების ბაღდათის მაჟორიტობის კანდიდატი პაატაკი კნაველიძე, როგორც ადვოკატები იცავდნენ კანონიერი ქურდის შაქრო კალაშოვის ზედმეტსახელად მალადოის ინტერესებს საქართველოს სასამართლოში. მე მაქვს სამი კონკრეტული შეკითხვა. პირველი, აღიარებს თუ არა ის, რომ შაქრო კალაშოვი მაშინაც იყო და დღესაც არის კანონიერი ქურდი? მეორე შეკითხვა, ეს გახლავთ, მიღებული აქვს თუ არა მთავარ პროკურორს დღეს უკვე და მაშინ ადვოკატს ბატონ არჩილ კბილაშვილს ფულადი გასამრჯელო გნებავთ ჰონორარი დაარქვით შაქრო კალაშოვისგან საადვოკატო მომსახურების გაწევის სანაცვლოდ, ასე თქვა. და მესამე, ყოველივე აღნიშნულიდან გათვალისწინებით, აგრძელებს თუ არა ის, როგორც მთავარი პროკურორი, აქტიურად დღეს მოლაპარაკებას გნებავთ ან სამართლებრივ პროცედურებს ესპანეთის მხარესთან შაქრო კალაშოვის კანონიერი ქურდის საქართველოსთვის გადმოცემის თაობაზე? მე და არჩილ კბილაშვილი გახლით, სწორად ამბობთ, შაქრო კალაშოვის ადვოკატები 2006 იყო თუ 2007, ზუსტად წელი არ მახსოვს. ანაზღაურებას იღებდა კომპანია, რომელშიც მე მსახურობდი და შესაბამისად მე იქიდან მიღებდი ჩემს ანაზღაურებას. კალაშოვი ამჟამად სასჯელს იხდის ესპანეთის სასჯელახსულების სისტემაში და სანამ ის ამ სასჯელს არ მოიხდეს, მისი ექსტრადიცია არის შეუძლებელი.